განვითარება საავტომობილო გზებზე მლეთა გუდაურის მონაკვეთამდე მოძრაობა ამ დროისთვის ორმხრივ რეჟიმში ხორციელდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, გზის გაწმენდა უწყლოდ რეჟიმში მიმდინარეობს. ამ დროის მონაცემებით ზვავ საშიშროების გამო ყველა სახის ავტოტრანსპორტისთვის მოძრაობა კვლავ აკრძალულია გუდაური ყობის მონაკვეთზე. აღნიშნული მონაკვეთის გაწმენდა მას შემდეგ განახლდება, როცა ზვავ საშიშროება მოიხსნება. უკვე მოხერხდა, რომ გზა ორმხრივად იყოს გახსნილი და გაფართოებული სავალი ნაწილი. მზად არის შესაბამისი ჯგუფი, რომლებიც უკვე გუდაურიდან კობის მიმართულებით ფეხით გადავლენ და მოახდენენ შესაბამის დაკვირვებას იმ ზვავსაშიშ ადგილებზე. ფაქტიურად ხდება გზისთვის პროფილის მიცემა, რათა თავისუფლად შეძლოს ორმა მანქანამ გვერდის ავლა. პრაქტიკულად მლეთიდან გუდაურამდე უკვე კრიჟრაზე სრულად იქნება დასრულებული სამუშაოები გაგანიერების კუთხით, ხოლო რაც შეეხება გუდაურიდან კობის მიმართულებად, აქ როგორც კი გარემო მოგცემს დასკვნას ადრიანა დილით, რომ იქ შესაძლებელი იქნება შესვლა, ჩვენი ჯგუფი მობილიზებულია შესაბამისი ტექნიკით და დაუყოვნებლივ დავიწყებთ გზის გაწმენდით სამუშაოებს. გარემოს ეროვნული სააგენტოს თანამშრომლები უკვე გუდაურიდან დაიწყებენ ასვლას კობის მიმართულებით, ყველა მეწყერულობას ნახავენ ადგილზე და ამის მერე გავაკეთებთ დასკვნას, შესაძლებელია თუ არა შევიდეს ტექნიკა.